საღამოში დობი საქმის კურსი განაგზავს ქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღობა, გუყურებ ტევპილოს და გვისმენ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-ზე. გაიზრდება თუ არა მედიკამენტების ფასები და როგორ აისახალ არის ბოლო თვეების გაუფასურება ბაზარზე, რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული ინფლაციის მაჩვენებელმა წლიურ ჩრილში ფასების 4.6%-იანი ზრდა აჩვენა, სურსათის და პირველადი მოხმარების პროდუქტების იმპორტიორებმა უკვე დაანონსეს ფასების ზრდა. როგორია მდგომარეობა მედიკამენტების ბაზარზე? სალომე მეცხვარიშვილი შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. სალომე, გამარჯობა, აგისმენთ. გამარჯობა ბექა. მედიკამენტები და სამედიცინო მომსახურება ის ჯგუფია, რომელზეც პრაქტიკულად ყოველთვე ფიქსირდება ფასების ზრდა წლიურ ჭრილში, ასეთია საქსტატის მონაცემები. ივლისისთვის სტატისტიკას თუ შევხედავთ, ვნახავთ, რომ 4.6%-იან ინფლაციაში ფასების ზრდას ჯანდაცვის სექტორში 0.29%-იანი წვლილი ჰქონდა უშუალოდ სამედიცინო პროდუქციაზე, აპარატურასა და მოწყობილობების ქვეჯგუფში კი ფასები თითქმის 5%-ით გაიზარდა. მოკლედ, სტატისტიკა ფასების ზრდას ნამდვილად აჩვენებს. ნახოთ, რას ამბობს მოსახლეობა. ადრე თუ ხარჯავდი 50 ლარს, ეხლა 70 ლარს ხარჯავ. ასარგებლობთ სპეციალური პროგრამით, რომელიც ქრონიკული დავა? არ ვიცით, არ შედის ის მედიკამენტები, ჩემი მედიკამენტები რატომღაც არ შედის. რაღაცა იაფფასიანი ისინი შედის მედიკამენტები. გაიზარდა 5-ჯერ. რამდენს ხარჯავდით დაახლოებით და ახლა რამდენ? მე არ ვიცი რამდენს ხარჯავდი დაახლოებით, მაგრამ ძალიან ბევრს ხარჯავ ეხლა. ზოგს ვერ ვყიდულობთ. მე რასაც ვყიდულობ, იმაზე არ არის შეცვლილი. ცნების დამწერლებსაც ხაზე არ ვიცი. გვაინტერესებს თქვენი აზრი ბოლო ბოლო პერიოდში, არ ბოლო თვეების განმავლობაში თუ გაიზარდა ფასები, როგორ ფიქრობთ? ძალიან გაიზარდა. აი დაახლოებით რა თანხა გჭირდებათ ყოველთვიურად? ოი, მე ჩვენ ავანტობები ვარ სახში და ალბათ ერთი სუმცირე 60-70 მაინც. მე და ჩემი ქმარს ერთად 200 ლარი მაინც ჭირდება. ბოლო პერიოდში არის გაზრდილი ეს ფასები? ძალიან. ცნების სასავსო, ცნების წამლებმა გაიზარდეს, მაგრამ ეხლა თქვენს თუ რაღაცა წამლები ისე ვიგივე ფასად იქნება თუ რაღაც უფრო დააკლდებოდა კონკრეტულად ვერ გეთქვით, იმით რომ გაუგებარია. ძალიან დიდ ფასებთან არის დაკავშირებული ყველაფერი ესე. ახლობით რამდენი ხანი არაც მოიმატა? ეს ლარის კურსთან არის კავშირში, როგორ ფიქრობთ თუ? მე მგონი ლარის კურსთან არის დაკავშირებული და აი მე მგონი თუ ლარს დაურგეს, დაუკლეს, მაინც იქ ნება ეს ფასები. ასეთია მოსახლეობის დამოკიდებულება საქსტატის გარდა მედიკამენტებზე. ფასების ზრდაზე დიდი ხანია საუბრობს საერთაშორისო ფონდი კურაციოც, მათ ბოლო ანგარიში ნათქვამ იყო, რომ მედიკამენტებზე ფასების მკვეთრი ზრდა დაფიქსირდა 2014, 2015, 2017 და 2018 წლებში. აქვე საუბარი იყო, რომ ამბულატორიულ მომსახურებებსა და მედიკამენტებზე ფასების ზრდა მძიმე ტვირთად აწვება მოსახლეობას, რადგან ამ ტიპის მომსახურების ხარჯში წამყვანი წილი მოსახლეობის ჯიბიდან გადახდებს უჭირავს. რას ამბობენ თავად საფსიქიატრო ქსელები და როგორია ექსპერტების მოლოდინები უკვე ღამის გამოშვებაში? ვეცდებით სრული სურათი და განახოთ. მადლობა სალავე მეცხვარიშვილს და ამავე თემაზე განაგრძობთ საუბარს ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის პრეზიდენტი ირინა ჭელიძია, ჩვენი სტუმარი. საღამოსთვის გაბნე ირინა, მადლობა გაცემა შემოგზენებისთვის. დასაწყისში მინდა გითხოთ, ბოლო პერიოდში 2019-ის განმავლობაში შეცვლილია თუ არა იმედიკამენტების ფასები, რომლებიც შედიან თქვენი ასოციაციის შემადგენლობაში? ბიზნესი ამ შემთხვევაში როგორ რეაგირებს ლარის კურსთან მიმართულებით? გამიჭირდება ასოციაციის ფარგლებში ამაზე საუბარი, იმიტომ რომ მე შემიძლია როგორც კერძო ბიზნესმენს, როგორც ფარმაცევტული კომპანია GIA-ს დირექტორმა გიპასუხოთ ამაზე. ასოციაციის მიზნები და ამოცანები სულ სხვა არის და ჩვენ რაღაც იურიდიულ საკითხებზე და კანონმდებლობის კუთხით აქვს ასოციაცია. რა შეიძლება ხა ისეთი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ხა თვითონ აფთიაქების ქსელი გვაქვს, 10 აფთიაქი გვაქვს და ამიტომ ასე თუ ისე საქმის კურსში ვარ, რამდენად გაიზარდა ფასები და ვერ გეტყვით იმას და ვერ დავადასტურებ, რომ ესეთი დრამატული ზრდა იყოს მედიკამენტების ფასებზე. ეს ძალიან სენსიტიური საკითხია და ყველა ცდილობს. ხო, ანუ არის თქვენ პროდუქტები, რომელზეც შეიძლება რომ ფასნამატი ისე არ იყოს აღქმული მოსახლეობის მხრიდან, როგორც თქვათ მედიკამენტზე, პრივატ მოხმარების პროდუქტები იგივე კურსზე და შემდეგ, ხო? მედიკამენტების ნაწილში ლარის კურსის გავლენა ამ შემთხვევაში თქვენ როგორც ბიზნესმენს გეკითხებით, რა გავლენას აქვს, როდესაც გეგმავთ წლის დასაწყისში, ანუ კვარტალურად? ნუ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ დავუშვათ წლის დასაწყისში ვაკეთებთ ამ გათვლებს, ვაკეთებთ ასევე რაღაცა გარკვეულ რისკებს ხედავთ და დავუშვათ ახლა ჩვენ წლის დასაწყისში გათვლილი ქონდა
უარი ვთქვა, ყოველგვარ მოგებაზე, უარი ვთქვა, ყოველგვარ განვითარებაზე და რაღაცნაირად თავი შევინარჩუნოთ.
დიდი მადლობა. ყველა კერძო ბიზნესმენის გადასაწყვეტია როგორ სტრატეგია საერთოდ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ირინა ჭელიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემამ შემოგზენებისთვის. განვაგზობთ საქმის კურს. ერთი თომარა ფულის ფასმა ბოლო 10-12 დღის განმავლობაში ლარის გაუფასურებიდან გამომდინარე 1-2 ლარის ფარგლებში მოიმატა. ჯერჯერობით ალბათ შემდგომი გაძვირება არ იქნება თუ ლარმა ისევ არ დაიწყო გაუფასურება. ამ შესახებ საქართველოს ფორმლის და ფულის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან სილაგავამ განაცხადა, როგორც სილაგავა აცხადებს, ბიზნესმა ვერ დაინახა ორიენტირები, სტაბილური იქნებოდა თუ არა ლარის კურსი და გაგრძელდებოდა თუ არა გაუფასურება. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით 2019 წლის ივლისში საქართველოში 1,099,464 ვიზიტორი შემოვიდა, საიდანაც 570,000-ზე მეტი ტურისტი იყო. წინა წლებში არასოდეს ივლისში ასეთი რაოდენობის ან მეტი ტურისტი არ შემოსულა. წინა წლის ივლისთან შედარებით ვიზიტორები ყველაზე მეტად აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, საუდის არაბეთიდან, სომხეთიდან და უკრაინიდან გაიზარდა. აღნიშნული ხუთი ქვეყნიდან ჯამში 59,000-ით მეტი ვიზიტორი შემოვიდა, რუსეთიდან 10,794-ით ნაკლები ვიზიტორი შემოვიდა, ხოლო ირანიდან 20,853-ით ნაკლები. ექსპორტში საქართველოს და ერევანში 18 მილიონი ტონა ტვირთი გადაიზიდა, რაც წინა წლის ექსპორტის მაჩვენებელზე 200,000 ტონით მეტია. ოფიციალური სტატისტიკით საზღვაო ნავსადგურებმა და ტერმინალებმა 8.1 მილიონი ტონა გადაემუშავეს, ზრდა 300,000 ტონა. 215,000-დან 284,157-მდე გაიზარდა გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობაც. ტვირთბრუნვის ზრდა როგორც ავტომობილო, ასევე სარკინიგზო გადაზიდვებში. შვიდთვეში ღვინის ექსპორტი 4%-ით, მიღებული შემოსავალი კი 6%-ით გაიზარდა. 2019 წლის შვიდთვეში საქართველოს და მსოფლიოს 57 ქვეყანაში 47,200,000 ბოთლი ღვინო ექსპორტირებული, მისი ღირებულება კი 114,200,000 დოლარს აჭარბებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით, ექსპორტი გაიზარდა ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე ამერიკის შეერთებულ შტატებში 60%-ით, დიდ ბრიტანეთში 39%-ით, ჩინეთში 21%-ით და პოლონეთში 19%-ით. რაც ეხება ექსპორტიორი ქვეყნების ათეულს, ლიდერის პოზიცია აქვს რუსეთს უჭირავს 99,112,711 ბოთლი ექსპორტირებული, რომელსაც უკრაინა და ჩინეთი მოსდევენ. შვიდი თვის მონაცემებით სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი 253-მა კომპანიამ განახორციელა. სადაზღვეო სექტორის შრომისუფლების კანონში დაზუსტებებს ითხოვს, როგორც BMG სადაზღვეო ასოციაციის ხელმძღვანელმა დევი ხეჩინაშვილმა განუცხადა, არსებული სისტემა ვერ მუშაობს, შესაბამისად ჯანდაცვის სამინისტრო ახლა მსჯელობს პირობებზე, რა პროცესით სავარაუდოდ სექტემბერში დასრულდება. ხეჩინაშვილის თქმით, მხოლოდ ერთი წინადადება ჩაიწერა ამ კანონში, რომელიც იუთითებდა, რომ დაზღვევა ყველას უნდა ჰქონოდა, თუმცა მის შეფასებით ყველამ ეგრეთ წოდებული კაპიკიანი დაზღვევა იყიდა, რომელიც შემთხვევის დროს არაფერს არ ფარავს. ფორმალური მოთხოვნა შეასრულეს კომპანიებმა, რომ დაზღვევა გვაქვს, აცხადებს სადაზღვეო ასოციაციის ხელმძღვანელი. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის შემაჯამებელ გამოშვებაში დაბრუნდებით ეთერში. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.